მოგესალმებით, მეგობრებო. მეთინე გახავართ გლობალური სამეწარმეო ქსელისა და გლობალური მეწარმეობის კვირეულის დამფუძნებელი და ხელმძღვანელი საქართველოში. Მადლობა დაინტერესებისთვის. დღეს უძღვებით პანელურ დისკუსიას სტარტაპ ეკოსისტემის მიმოხილვა საქართველოში, რომელიც წარდება საერთაშორისო ღონისძიების გლობალური მეწარმეობის კვირეულის ფარგლებში. გლობალური მეწარმეობის კვირეული გახლავთ საერთაშორისო ღონისძიება, რომელიც უკვე მეათე წელია, რაც ტარდება საქართველოში და აერთიანებს 40,000-ზე მეტ ღონისძიებას, რომელშიც ჩართულია 10 მილიონზე მეტი ადამიანი. Წელს გახლავთ საქართველოში გლობალური მეწარმეობის კვირეულის ერთ-ერთი ძირითადი თემა სამეწარმეო ეკოსისტემის დაკავშირება და აღნიშნული თემიდან გამომდინარე გადავწყვიტეთ, რომ დაგვეგეგმა სხვადასხვა ღონისძიებები, რომელიც ეკოსისტემის მიმოხილვაზე არის ორიენტირებული. Მინდა რომ წარმოგიდგინოთ დღევანდელი ჩვენი პანელური დისკუსიის მონაწილეები: სტარტაპები და ასევე სამეწარმეო ეკოსისტემის წარმომადგენელი, რომლებთან ერთადაც დავიწყებთ ეკოსისტემის მიმოხილვას. გოგა პარაცხელია, რომელიც წარმოადგენს MyFazendas პროექტს, გაბრიელ მელივა, რომელიც წარმოადგენს სტარტაპს კვალიფიკა, და თამთა გველესიანი, პარკის გენერალური მენეჯერი. მოგესალმებით, დიდი მადლობა კიდევ ერთხელ დაინტერესებისთვის და მონაწილეობისთვის. მოდი პირველ რიგში დავიწყოთ თქვენი გაცნობით, თქვენი საქმიანობის გაცნობით და შემდეგ გადავიდეთ უკვე საუბრის განხილვის რეჟიმზე ეკოსისტემის. თამთა, მოდი დავიწყოთ ჩვენით, მოკლედ რო გითხრა შენი საქმიანობის შესახებ, შეიძლება ყველა საქონდეს ინფორმაცია ამის შესახებ, რა შესაძლებლობებს თავაზობს პარკი დამწყებ მეწარმეებს და სტარტაპებს. Ну как вы сияро, конкретная информация. Тина, მადლობა, მადლობა. Панелист организаторствуйс და ჩვენი ჩართვისთვის, როგორც თიკო აღნიშნა, მე ვარ თბილისის მერიის და ევროკავშირის ბიზნეს აქსელერატორის პარკის გენერალური მენეჯერი. პარკი რეალურად არის ადგილი და ჰაბი მოკლედ მეწარმეებისთვის, რომლის მთავარი ამოცანაც არის სტარტაპების და SME-ის ხელშეწყობა და მათი განვითარება სხვადასხვა მიმართულებებით. Реально, ორი მიმართულებით მუშაობთ და სტარტაპებზე ცალკე მორგებული პროგრამები გვაქვს ხოლმე SME-ზე. ცალკე მიმართულებები, თუმცა ძირითადი სერვისები, რომლებიც შეუძლიათ ისარგებლონ სტარტაპებს და მცირე და საშუალო ბიზნესმენს, ეს არის კონსულტაციები და მენტორშიპი ჩვენს ბიზნეს ექსპერტებთან, ტრეინინგ პროგრამები, რომლებიც ორიენტირებული არის მეწარმეების უნარჩვების განვითარებაზე და იმ ცოდნის მიწოდებაზე, რომელიც მნიშვნელოვანი არის, როდესაც თქვათ იწყებენ ისინი საქმიანობას და ბიზნესის კეთებას, მარტივად რომ თქვათ. ასევე გვაქვს ბიზნეს გეგმების მიმართულება, რომლის ფარგლებშიც თანამშრომლობთ საერთაშორისო აუდიტორულ კომპანია BDO-სთან და მათთან თანამშრომლობით იმ კომპანიებს ან ბიზნესის დაფუძნებებს ან მეწარმეებს, რომლებსაც სჭირდებათ რაღაც თავიანთი განვითარების კონკრეტულ ეტაპზე ბიზნეს გეგმა და მოგხსენებათ, რომ თქვათ ინვესტიციის მოძიებისას მნიშვნელოვანი დოკუმენტია და რეალურად ძალიან ბიზნეს შეიძლება საერთაშორისო დონის ბიზნეს გეგმაზე ცნობა არ ქონდეს. შესაბამისად, ჩვენი ეს სერვისი უზრუნველყოფს იმას, რომ ქართულ მეწარმეებს შესაძლებლობას ვაძლევთ ბიდეოს მიერ შემუშავებული ბიზნეს გეგმის წერის სერვისით ისარგებლონ ჩვენი დახმარებით, რაც რეალურად უსასყიდლოდ პრინციპში ევროკავშირის და თბილისის მერიის დაფინანსებით და ინვესტიციით ხორციელდება. ასევე გარდა ამ ძირითადი სერვისებისა, რეალურად აქტიურად ვართ ჩართულები იმაში, რომ ქართულ სტარტაპებს საერთაშორისო გამოცდილების გაზიარებაში შევუწყოთ ხელი და გვაქვს ასეთი პროექტი Go to Global, რომლის ფარგლებშიც
ვაწყობთ ხოლმე სხვადასხვა შეხვედრებს და ტრენინგებს საერთაშორისო სპიკერებთან და მაგალითად ესეთი გვაქვს შაბათს 12 და 13 ნოემბერს, მოკლედ ესე სტარტაპ გრაინდთან ერთად მასპინძლობთ Silicon Valley-ის წამყვან ინვესტორებს, რომლებიც ერთ შემთხვევაში გაუზიარებენ ქართულ ინვესტორებს თამენ გამოცდილებას სტარტაპების დაფინანსების მიმართულებით და უფრო ვენჩურული ფონდების შექმნის და angel investment-ის მიმართულებით, ხოლო 13-ში უკვე გვექნება ღონისძიება, რომლის ფარგლებშიც ისინი გაუზიარებენ თამენ გამოცდილებას ქართულ სტარტაპებს და მე ძალიან მეტი ინფორმაცია იმის შესახებ, თუ როგორ შეიძლება დავაინტერესოთ ვენჩურული ფონდები, როგორ მივიღოთ მათი დაფინანსება, რა შემთხვევაში შეიძლება დავინტერესდეთ მსგავსი ინვესტიციით და რა მნიშვნელობა აქვს თქვენ ვენჩურულ ფონდებს სტარტაპების რა როლს თამაშობენ უბრალოდ ვენჩურული ფონდები სტარტაპების განვითარების ხელშეწყობაში და როგორ ხვდებიან ისინი საწყის ეტაპზე რომელ სტარტაპს აქვს რაღაცა ისეთი კარგი სკეილინგის და ზრდის და მასშტაბირების შესაძლებლობა მარტივად რა ვთქვათ ეს არის ძირითადი მიმართულებები რასაც პარკი მოკლედ ესე აქტიურად ვახორციელებს და ვცდილობს რომ ეკოსისტემაში ჩვენ წვლილი შევიტანოთ და ძალიან ისე გვიხარია რაც უფრო მეტი სტარტაპი თუ მცირე და საშუალო ბიზნესი ერთვება ამ სერვისების მიღებაში იმიტომ რომ ნებისმიერ შემთხვევაში ეკოსისტემის ყველა მოთამაშე რაც აქტიურად არის ერთობლივად ჩართული სხვადასხვა მიმართულებით ამ ეკოსისტემის განვითარებაში და სხვადასხვა სერვისების შეთავაზებაში ქართული სტარტაპებისთვის მადლობა თიკო, მეც აღარ გავავწერებ ეს შეიძლება დაბერვისაურეთ, თუმცა კი ბატონო, მე შეგვიძლია რომ დეტალებზე გავაგრძელოთ საუბარი. გაბრიელ, თქვენთან გადმოვალ. თქვენ რამოდენმე ან როგორც ვიცი, პირველი არ არის ეს სტარტაპი თქვენთვის და ან თქვენ შესახებ რო გაგვიზიაროთ პირველ რიგში ინფორმაცია სანამ გადავალთ დისკუსიის რეჟიმზე. დიამონებით, ეხლა წარმოვადგენ სტარტაპ კვალიფიკას, რომელიც არის მომხმარებლის დისტანციური იდენტიფიცირების სერვისი და დღეს უკვე აქტიური ზრდის ფაზაში ვართ. ამ ჩვენი სტარტაპი ემსახურება უკვე 20-ზე მეტ კომპანიას, მათ შორის 8 ბანკს და რამდენიმე სხვა მსხვილ ორგანიზაციას. დღეში გვაქვს 5000-ზე მეტი ვერიფიკაცია და ვართ ყველაზე ამ სერვისის ყველაზე მსხვილი მიმწოდებლები უკვე რეგიონში. რაც ემსახურება სტარტაპი? კი ბატონო, ანუ სტარტაპი ემსახურება დისტანციური იდენტიფიკაციას, ანუ როდესაც კომპანია სჭირდება, რომ დაადასტუროს თავის მომხმარებელი ნამდვილად არის თუ არა ის, ვისაც ამბობს, რომ არის, მაგ შემთხვევაში ჩვენ ვერთვებით ჩვენი ტექნოლოგიით და ჩვენი ტექნოლოგიის გამოყენებით ეს ორგანიზაციები ადასტურებენ, ანუ კლიენტები ადასტურებენ, რომ ნამდვილად ისინი არიან კამერის წინ წარმოდგენილები. თვითონ არის კამერის წინ და უკავია თავის დოკუმენტი. ანუ ვაკეთებ დოკუმენტის იდენტიფიკაციას ისევე როგორც ანალიზს უკეთებ თვითონ პიროვნებას, ვინც არის წარმოგენილი კამერის წინ. ანუ მარტივად რომ ვთქვათ, ვანაცვლებთ ფილიალის მომსახურებას, ონლაინ მომსახურებას. ანუ თუ ფილიალში გჭირდებოდა აქამდე მისვლა რაღაც კონკრეტული ბიზნესთვის, ამ სერვისის გამოყენებით უკვე შესაძლებელია, რომ სრული იდენტიფიკაცია გაუკეთო მომხმარებელს. ეს არის მოკლედ ჩვენი სერვისი, ცოტა ისეთია, რომელიც საბოლოო თქვათ mass market-ისთვის ასახსნელად რთულია, თუ ამას ვერ იყენებს, თუმცა ბიზნესებისთვის არის შექმნილი ჩვენი პლატფორმა და ისინი იყენებენ შემდგომ უკვე end user-ის ამ საბოლოო მომხმარებლის დასვერიფიცირებლად. ჩემს background-ს რაც შეეხება, ეს არის უკვე მეხუთე მცდელობა ჩემი სტარტაპ და მეწარმეულ სამყაროში. მაგამდე 8 წლიანი გამოცდილება მქონდა საბანკო მიმართულებით, ანუ ვიყავი კორპორატიული ბანკირი და ემსახურებოდი სხვადასხვა დიდ ორგანიზაციას. 2014-ში გადავწყვიტე, რომ გადავსულიყავი ამ ჩემი სტარტაპების, ანუ entrepreneurship-ის იმართულებით და დავიწყე სხვადასხვა კომპანია. შემილია, რავიც მეერე განვავრცოთ ეს თუ გინდათ ეხლა. კი ბატონო. ანუ სერიული ანტრეპრენერი ხართ, ესე ვთქვათ. აა, ხო, შეგვიძლია ესეც დავარქვათ. ანუ
რა დონეზეც საქართველოს მასშტაბები ჯერჯერობით ამ საშუალებას გვაძლევს, თუმცა ყველა იდეა ჩვენ შემთხვევაში გარკვეულწილად გლობალურს უკავშირდება და მაგას ვფიქრობთ, რომ ეს ბოლო პროექტი საკმაოდ ამბიციურია და ნახოთ. ძალიან კარგი, წარმატებებს გისურვებთ. გოგა, თქვენთან გადმოვალ. თქვენ როგორც მაქვს ინფორმაცია, ხართ ერთ-ერთი ჰაკათონის გამარჯვებული, რომელიც ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტოს და გაეროს განვითარების ფონდის UNDP-ს ორგანიზებით ჩატარდა. რა მოგვიყვეთ თუ შეიძლება ამ პროექტის შესახებ? My Fazenda არის ამ პროექტის დასახელება. მოგესალმებით. მე წარმოვიდგენ შეფესეთ UNDP Holdings, რომელიც საერთიანოს რამდენიმე სტარტაპს, მათ შორის My Fazendas, 12 წელიწადს კერძო სექტორში ვარ და რამდენიმე კომპანია გამოზარდა და ასე თქვა და UNDP Holdings-ში გავერთიანეთ ეს ყველა კომპანია. ერთ-ერთი პროექტი, რაც შეეხება My Fazenda-მ, ეს არის ციფრული პორტალი, რომელიც გააერთიანებს მიწის მფლობელს, ფერმერს, ასევე ინვესტორს და სხვა დაინტერესებულ პირებს და ამ ყველაფერს გააკეთებს განსხვავებული ბიზნეს პროცესები, ანუ სხვა ბიზნეს მოდელი არის და არატრადიციულად ხდება დაკავშირება ამ პირების ერთმანეთთან და რაში გამოიხატება ეს ყველაფერი. ჩვენთან ერთგვარი საზაქმო ბირჟა, რომ წარმოვიდგინოთ, ესეთი ციფრული ბაზარი არის, სადაც შეგვიძლია წინასწარ დავუშვათ ჯერ უკვე დათესლი არის, სიტყვაზე აღიღოთ მაწყვის მაგალითზე, ჯერ დარგული არის მაწყვი, ისე შეგვიძლია წინასწარ ვიყიდოთ ეს პროდუქტი გაცილებით დაბალ ფასად. დავუშვათ თუ სეზონზე ღირს 7 ლარი მაწყვი, ამ ყველაფერს დაახლოებით 5-6 თვით ადრე ყიდულობს 2 ლარად, 3 ლარად და როგორც ინტერნეტ ბანკში გაქვს ბალანსზე დაუშვათ ლარები, ასევე შეგიძლია კონდეს დაუშვათ მარცხი და სხვა სასოფლო სამეურნეო პროდუქტი რა. და ამ საბოლოო ჯამში ჩვენ ვაძლევთ ფინტეკის სახესაც რა, იმიტომ რომ დაახლოებით აი სტეიბლკოინი რო წარმოვიდგინოთ, სტეიბლკოინი დაახლოებით მსგავსი რაღაცა იქნება. სტეიბლკოინი არის ესეთი კრიპტო, ну, შეიძლება კრიპტოს უწოდოთ რა, მაგრამ ელექტრული ვალუტა, რომელსაც უსუმაგრებს რაღაცა პროდუქტი და უშოთ ოქრო ან სხვა ასე შემდეგ. ჩვენ შემთხვევაში ამ ყველაფერს ზუგს აუნობრებს ის სასოფლო-სამეურნეო პროდუქტი, რომელშიც იქნება ეს ეგრეთ წოდებული ვალუტა ნაკადი. ამისთვის ჩვენ უკვე თითქმის დამთავრებული გვაქვს მუშაობა, აქვს რამდენიმე მოდული, აქვს აუქციონის მოდული, აქვს ტენდერების მოდული, აქვს თვითონ ფერმერის საორგანიზაციო და ბიზნეს პროცესების დასაგეგმი და ხარჯდარების გასაკეთებელი მოდული და ასევე აქვს პრაქტიკები და აქვს ნარჩენების მართვა. ხო, პრაქტიკებში რა გვექნება? პრაქტიკებში გვექნება ახალი, როგორც ასეთი აგრო ენტერპრენერი უწოდოთ შეიძლება იყოს, რომელსაც ნაკვეთის გააჩნია ან იჯარიტებს ან ფორმას არ აღიურდი, ფორმას არ აღნიშნულობა. აქვს ასევე ფინანსები, ან შეიძლება ამ ფინანსების მოზიდვა და აქვს კომპეტენცია, რაც თავი არის ამ აგრო სფეროში და ჩვენს ფერმერის მოდულში შეიძლება ამ ყველაფრის დაგეგმვა. დაუშვათ, შეიძლება აირჩიოს სამუშაო, დაუშვათ მოხმას რო აირჩიოს, უკვე ავტომატურად იმ ნაკვეთზე რა რაოდენობის თანხა დაჭირდება, რა რაოდენობის საათები დაჭირდება, რა ადამიანების რესურსები დაჭირდება, ამ ყველაფერს დამონგარიშებს რა ერთი სიტყვით. ანუ ეს ერთ-ერთი სხვა სტარტაპი, კიდე ერთი სხვა სტარტაპი გვაქვს, რომელიც ხარშთან უსხების აკეთებისთვის, ანუ ხარშთან უსხების გასაკეთებლად ავაკეთებ პროგრამას, რომელიც განახლება და დაუშვათ ყოველ კვარტალურად მიმდინარე ფასებით განახლებს და შეგვიძლია არამარტო დაუშვათ სოფლის მეურნეობის სამუშაოების, არამედ სამშენებლო სამუშაოების დაანგარიშება.
ситуации рвали вот им сам, ну сам ушел да попилярис, схода схва чипебат ситуации мисе сам ушел бы сам выбрал сам ушел бы да сошим ты, что мартиоши узли да ушел мисе сам ушел бы касат хлеб туба градаться, на верчует мисе сам ушел бы да мисе сгатра ушел арчиваниари эскаваторы да сошим ты, да ушел да учит хлеб. Уже программа снипевис русули нормативы висмехедит сам сам сухарод русули нормативы би тесе зактуалубия сакартвелоши тес канде будет мой второй года саму малот того что турами эксперты задачи да хаштаб спорс эксперты тесе сгаили симптомы сустана нам доме взаимнего да поздно у там могут лаборатории русками сделать сам хаштаб спорс Агете вам майфазен дазе фермерис велшира да сабло джамши ро дагигмоб ситуацию 15 чи мосахнавиари 20 да ушо дасаргавия рагаца 25 чи да ушо шесацамлия ано сацавия асе шемдег ам процессис агро процессис ро айчев да тарисас миутидес убе шейкнеба агро рупа ра ромелиц да сахнзонело икнеба да ушо монополис самушеоби сацармоеба რაც შეეხება საბოლოო ჯამში დაჯამდება ეს ყველაფერი და დავუშვათ მივიღეთ 5000 ლარი. ამ 5000 ლარად უკვე ჩვენი პლატფორმა მზად იქნება რომ ეს სამუშაოები ჩაუტაროს კონკრეტულად ამ ნაკვეთზე რა. ამ სამუშაოების შესაძლებლად ერთ-ერთი მოდული გვაქვს სადაც დავუშვათ მოხნები სადაც იქნება სიტყვაზე და დავუშვათ სამეროს რეგიონში დავაერთიანეთ და ერთიანად ერთ ლოტად სატენდერო გაუშვებთ ჩვენივე პორტალზე ამ ყველაფერსა. ნუ ეს დაახლოებით დაანგარიშებული გვაქვს რა რაოდენობის ტენდერები ცხადდება სამშენებლო მიმართულებით და ასე შემდეგ კომუნალური მიმართულებითაც და მსგავსი ტიპის აქტივობასაც შეიძლება მეწარმეები ჩაერთოს და როცა ნახავენ რომ ტენდერი 1 მილიონიანი ან მაღალი ღირებულების იქნება უკვე დაინტერესება წამოვა თვითონ აგრო ტექნიკის აგროტექნიკის დაინტერესებული პირებისთვის, იმიტომ რომ ერთიანად უკვე გაზრდილი გრაფიკით ეცოდნება, რომ ამ თანხაში ამ სამუშაოებს შეასრულებს, რა, როგორც სახელმწიფო შეხედები არის, რასაც სახელმწიფო აკეთებს, იგივე იქნება აგროსფეროს მიმართულებით. Ну, ეს ერთ-ერთი ტიპი იყო ეს აგრო ენტერპრენერი, რომელმაც ეს პრაქტიკა შექმნა, ამისთვის ის მოსალოსას მიიღებს და მოსალოსას აიღებს, მაგრამ ძირითადი მიზანი ამ ანტერპრენერისთვის არის რომ შექმნას პრაქტიკა. ამ პრაქტიკაზე მას ექნება საავტორო უფლებები და ჩაობრივად იგივე ზონა მიკროზონაში მცხოვრებ და უფრო სხვა მიწისმფლობელ შეიძლება ეს პრაქტიკა გაიზიაროს თავის მიწაზე. თავის მიწაზე რო გაიზიაროს ამ პრაქტიკას უკვე ანუ აქ რა თქმა უნდა ეს დეტალები რასაც შეეხება მიწის ანალიზები და ასე შემდეგ გათვალისწინებული იქნება, მაგრამ დაუშვათ მიწის ნაკვეთის პრობლემა შეუძლია გაიზიაროს დაუშვათ მეზობლის მარცხვის პრაქტიკა და სხვადასხვა პრაქტიკები რა. ეს უკვე გამოიწვევს ამ ინფორმაციის ჩვენ ბექოფისში თავმოყრას და აღნიშნული იმები დაუშვათ ამ ნაკვეთზე გამოაცხადებს დაუშვათ 5 ტონა მარცხვი თუ ქონდა წინა პრაქტიკის პრობლემას მიღებული დაუშვათ 1000 კვადრატზე ამას უკვე ჩვენი რისკების მენეჯერები დაიწყიან და დაუშვათ 2 ტონას გაიტან ანუ 5 ტონის ნაცვლად 2 ტონას გაიტანენ აუქციონზე რა, იმ აუქციონზე, რასაც თავიდანვე დაიწყეს საუბარი და რომელიც შეეხებოდა წინასწარ პროდუქტის გაყიდვას. და ანუ როგორი რაღაცა იქნება 5 ტონიდან და უშუალოდ 2 ტონა თუ გავიტან ჩვენ აუქციონზე და 5000 ლარი ჭირდებოდა ამ აგროპროცესებს და ამავე დროს მარკეტინგული კუთხით მინდა რომ მოსახლეს რომელსაც თავიდან მარკეტინგში იქით უწევს ინვესტიციები ჩადება რომ რაც მოსავალი მიიღოს, ეს სამაგრელოს მაგალითზე დავუშვათ, სიმინდი მოიყვანოს, ჩვენ შემთხვევაში პირიქით მარტისთვისში იქით აიღებს თანხას რა, ანუ ამისთვის დავუშვათ 5000 ლარი თუ ხარჯი იყო, დავუშვათ ამას დაემატება ეს ღირებულება, რაც ერთჯერადად თავიდანვე გაიცემა იჯარისაბასურის ნაცვლად ამ აკვეთის მფლობელზე. გასაგებია. ძალიან ანუ აქედან გამომდინარე, ბაზარზე გავა ეს დავუშვათ 3 ლარად. მეტყობა საქართველოს კაპიტალის ბაზარი განვითარებული არ არის და ეს ახალი პროდუქტი ამ კაპიტალის ბაზარში შეიძლება არ გავიდეს, მაგრამ ამის ძირითადი დაინტერესება ნუ ჩვენ ფოკუს ჯგუფებად აკონტროლებს ინვესტორები, რომლებიც დაინტერესებული არიან კაპიტალის
базрет, имитом на шеузлия, да уж от хути до слады, эти продукты, он у нас махлорум и репс, да уж от сам джирмети, да, вот джирмети сейчас убавил, и руза, ну, а из ардус, ханха, да. А из мананды цена продукт смирился, мананды цифла шеузлия, да, да, и вечер, если роза, сердце, вернахус продукты, но время, да уж от орлара дикита, гахта, орнахи, орлика, апита, да, а зачем, да, если ты платформа. Касательно ძალიან დიდი მადლობა. Ну, საკმაოდ კომპლექსურია თქვენი წამოწყება და ამბიციური და წარმატებებს გისურვებთ. Მინდა რომ გადავინაცვლო პირველ შეკითხვაზე, რომელიც გახლავთ საჭიროებები ეკოსისტემაში. Радგან სხვადასხვა პოზიციას წარმოადგენთ, ანუ თქვენ გაბრიელი უკვე წარმატებული ანტრეპრენერია, თქვენ გარკვეული გამოცდილება უკვე გაქვთ ახალ პროექტზე მუშაობთ, თამთა ეკოსისტემის წარმომადგენელია. სხვადასხვა პოზიციიდან მაინტერესებს თქვენი შეხედულებები, ანუ სტარტაპებისთვის რა საჭიროებები არსებობს, რადგან შეიძლება ყურადღება გავამახვილოთ და ეკოსისტემაში რა საჭიროებები არსებობს, თამთა ჩვენ ძალიან დიდი ხანია, რაც ეკოსისტემის ფორმირებაში მონაწილეობ და ძალიან დიდი ინფორმაცია გაქვს ამის შესახებ. წლებია უკვე რამოდენიმე წელია, რაც აქტიურად ვითარდება საქართველოში სტარტაპ და ინოვაციური ეკოსისტემა. Მოდი შენგან დავიწყოთ, ანუ შენი გადმოსახედიდან, როგორ ფიქრობ, ანუ ეს განვითარების პროცესი როგორ მიმდინარეობს, როგორ განვითარდა ბოლო წლებში და რა საჭიროებებს ხედავ შენი გამოცდილებიდან? აი, რა გვაკლია, ვთქვათ, აი, რა შეიძლება, რომ რაზე შეიძლება, რომ ყურადღება გავამახვილოთ, რა უნდა განვითარდეს? შენ ფიდბექი რო გაგვიზიარო ამასთან დაკავშირებით. Мадлова, это кითხვის комплексური კითხვა პრინციპში და რეალურად თუ 2014-15 წლიდან მოყოლებული აქტიურობას დავაკვირდებით, იმიტომ რომ ყველაზე მეტად აქტიურობა ამ პერიოდიდან იწყება, ხო, სტარტაპ ეკოსისტემაში განსაკუთრებით. რეალურად ვნახავთ, რომ ძალიან ბევრი წინგადადგმული ნაბიჯი გვაქვს და აქტიურად ვითარდება მართულად ეკოსისტემა. Система, კი, ბევრი გამოწვევა, თუმცა რეალურად ძალიან ბევრი კარგი შედეგი გვაქვს და განსაკუთრებით, ანუ აი ცოტა ხნის წინ საუბრობდით და ვსჯელობდით კიდეც, რომ აი პანდემიის პერიოდში ძალიან ბევრი საინტერესო შედეგი დაიდო ქართული სტარტაპების მხრიდან, რამაც რაღაცა უფრო მეტად წინ წაწია ეკოსისტემას და ბევრ სხვა დამწყებ ანტრეპრენერს და ფაუნდერს მისცა შესაძლებლობა, რომ რეალურად ცითი ბევრი კარგი ნაბიჯი გადადგან წინ. გამოწვევებს რაც შეეხება, მოდი ის როგორ ესე რაღაც კომპლექსურად შევაფასებდი ამ ყველაფერს და რამდენიმე მიმართულებით გამოყოფდი გამოწვევას, ხო? ადრე თუ ამბობდით, რომ ესა იდეების და ბევრი შეკრებისას ესე ანტრეპრენერებისა სტარტაპ ეკოსისტემაში მოღვაწე ადამიანებისგან ისმოდა, რომ აი იდეები გვაკლია და საინტერესო იდეები არ არის და ნუ ბევრი რაღაცა ალბათ გლობალური რაღაცები უნდა ვიკითხოთ, ვნახოთ. ეს გამოწვევა რაღაცა დანიშნ, მე მგონი რომ აღარ გვაქვს, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო სტარტაპი იქნება დღეს საქართველოში. Да, უფრო მეტად ვიტყოდი, რომ აი ხო რაც გას და რისკებს მიდივართ, არის ეს გლობალური ფიქრი იმაზე, რომ თქვით მარტო ქართულ ბაზარს არ ვერგებით და ანუ უფრო რაც გლობალ მარკეტზე უნდა ვიყოთ ორიენტირებული ან საერთაშორისო ბაზარზე. რისი კარგი მაგალითებიც გვაქვს, ხო, სხვადასხვა სტარტაპები, რომლებიც გავიდნენ რაც ქართულ გასცდნენ, მოდი ასე ვთქვი, ქართულ ბაზარს და ინვესტიციის მოზიდვის თუ მოღვაწეობის თვალსაზრისით გავიდნენ სხვა მასშტაბებზე, რაც ძალიან კარგი მოტივატორია დამწყები დამფუძნებლებისთვის და დამწყები სტარტაპებისთვის, რომ იფიქრონ უფრო მეტად გლობალურად. ეს განაპირობა საერთაშორისო აქსელერატორების არსებობა, მას ვთქვათ აი 500 სტარტაპი გაბრიელი იტყვის უფრო მეც მონაწილეც იყო ამ პროცესის და ეს თავის გამოცდილებასაც გააზიაროს ალბათ, თუმცა მეც ვიტყვი ჩემი მხრიდან, ვფიქრობ, რომ ძალიან ისეთი კარგი პრეცედენტები იქნება ამ მიმართულებით სხვადასხვა სტარტაპებისთვის და ეკოსისტემაში უფრო მეტი ესეთი ციცოცხლე შემოიტანა ფაქტიურად. ესე შევაფასებდი ამ ყველაფერს, ან უფრო მეტი მოტივაცია გაჩნდა რაღაცა საინტერესო საერთაშორისო რაღაცების კეთების.
გარდა ამისა, მეორე მხრივ ამას შევხედავ, როგორც საკანონმდებლო მიმართულებით, ხო, ანუ ეკოსისტემა არ შედგება მხოლოდ სტარტაპებისგან და თქვათ იმ დამხმარე პროგრამებისგან, ხო, რეალურად აქ ძალიან მნიშვნელოვანი არის კანონმდებლობაც, რომელიც თქვათ სტარტაპის დაფუძნებას სხვანაირად შეხედავს ან ხელს შეუწყობს ამ მიმართულებას და აქ ცოტა უფრო მეტი გამოწვევა გვაქვს რეალურად და თქვათ ან კანონმდებლობის დონეზე სტარტაპი ცალკე არ აღიქმება, ხო, როგორც თქვათ ორგანიზაცია ან კომპანია. Албат мети хелш шецобისთვის ფიქრობ რომ ძალიან საინტერესო იქნება და ამ მიმართულებითაც რაღაცა გარკვეული ცვლილებები კანონმდებლობაში ხო რომელიც მოირგება ან ინოვაციურ სამეწარმო ეკოსისტემას და ხელს შეუწყობს უფრო მეტად იმას რომ როგორც ვთქვათ დაფუძნების თვალსაზრისით თუ შემდგომში უკვე განვითარების თვალსაზრისით რაღაცა უფრო მეტი საინტერესო პრეცედენტი შეიქმნას. ეს ერთი მნიშვნელოვანი გამოწვევა და მაინც ვიტყვი რომ ბევრ დამწყებ სტარტაპთან ურთიერთობისას ალბათ აღმოაჩენთ იმას რომ ინდიაში მაინც გვაქვს ეს მარტო ქართულ ბაზარზე ორიენტირების ცანცი ალბათ გადაცება იმისა რომ თქვათ რომ აი ქართულ ბაზარზე დავიწყებ რაღაცების კეთებას და დავტესტავ მინიმუმ თუმცა ძალიან საინტერესო იქნება რომ იქნება და ამას ამბები ორგანიზაცია აკეთებს, მათ შორის პარკი და სხვა ჩართული მხარეები, ვინც თქვა საერთო ინფორმაციის გაზიარებაში, გამოცდილების გაზიარებაში არიან ჩართულები და ვაჩვენებთ სტარტაპებს, ფაუნდერებს და სხვა ეკოსისტემის სხვა მონაწილეებს, რამდენად მნიშვნელოვანი არის ქართული ბაზრის ათვისება, თუმცა ნუ ეს არ არის სატესტო ბაზარი, ალბათ რაღაც თვალსაზრისით, იმიტომ რომ სხვადასხვა ბაზარს თავისი ესეთი საინტერესო თავისებურებები აქვს, ხო? ანუ ქართულ ბაზარზე დატესტირებული პროდუქტი ძალიან მეტად სხვა ბაზარზე შეიძლება ვერ გავიტანოთ, იმიტომ რომ იქ მოხმარებულ სხვა თავისებურებები აქვს. და მოხმარებულზე ორიენტირებულობა მნიშვნელოვანი ნაწილია. კიდევ ერთი რასაც გამოყოფთ, ეს არის ალბათ ესეთი private investment-ის მიმართულება, სადაც თქვათ angel investors-ები ან თუნდაც venture-ული ფონდები, რომლებიც ჩაერთვებოდნენ სტარტაპების დაფინანსებაში, ბოლო პერიოდი არის ამ მიმართულებით, რაც აქტივობების შენიშნება, რაც ძალიან კარგია და მნიშვნელოვანი არის რეალურად. და ვფიქრობ, რომ კიდევ უფრო მეტად გააქტიურდება კერძო სექტორი ამ მიმართულებით, იმიტომ რომ დღეს რაც გვაქვს ეს არის უფრო მეტად უფრო მსხვილად წარმოდგენილი სახელმწიფოს მხარდაჭერა ინოვაციებს და ტექნოლოგიების სააგენტოს ჩვენ არ ვაფინანსებთ თუმცა ანუ ესე გარკვეული ინვესტიცია იდება განათლების მიმართულებით ამ შემთხვევაში უფრო მეტად არის აქტიურად ჩართული სახელმწიფო ვიდრე თქვათ კერძო სექტორი და ალბათ ნელ-ნელა იქით მიმდივართ რომ კერძო სექტორი უფრო მეტად აქტიურად იქნება ჩართული ამ მიმართულებით და ნუ პრეცედენტები როგორც არის თქვათ საქართველოს ბანკი, TBC ბანკი ან მსხვილი კომპანიები აქტიურად არიან ჩართული ამ მიმართულებით ეკოსისტემის ხარდაჭერაში ხო და მათ შორის განათლების სფეროსაც აუცილებლად აღნიშნავ იმიტომ რომ ესეც მნიშვნელოვანია და ძალიან ბევრი კვლევა არსებობს ამ ეკოსისტემის განვითარების მიმართულებით ის ვთქვათ ჰაბები სადაც ეკოსისტემა ყველაზე მნიშვნელოვანი და საინტერესოა ის განვითარებული იქ განათლება ამ მიმართულებით არის საკმაოდ მაღალ ხარისხიანი და ანუ ზუსტად ისე კარგად განვითარებული მათ შორის თქვათ ისრაელში ტექნიონი, MIT და ასე შემდეგ ხო ამ მიმართულებითაც თქვათ ქვეყანაში რაც უფრო მეტი საგანმანათლებლო დაწესებულება იქნება ჩართული მეწარმეობის მიმართულებით ინფორმაციის მინიმუმ თავენტის სტუდენტებისთვის გაზიარება და ამ მხრივ განათლების მიცემით ალბათ ძალიან საინტერესო იქნება. ნუ ამ მხრივ ყველაზე აქტიური ბიზნესის და ტექნოლოგიების უნივერსიტეტი არის ილიაუნიც, რომელიც ასევე რაღაც გარკვეულწილად აკეთებს აქტივობებს, თუმცა მეტი მოთამაშე საინტერესო იქნებოდა, მაგრამ ეხა რაც გვაქვს, მგონია რომ კარგად გადადგმული ნაბიჯებია, ხო? აი, თქვათ BTU-ს იქ სტარტაპ ფონდიც აქვს, რომელთაც ეს კერძო სექტორის ჩართვაც ხდება, ხო, ამ მიმართულებით. რეალურად არის
прецедентები, რომლებიც ძალიან კარგი მაგალითი შეიძლება გახდეს სხვა stakeholder-ებისთვის, რომლებიც ასევე აქტიურად ჩაერთვებიან ამ მიმართულებით და ფიქრობენ, რომ ეს საინტერესო ნაწილი არის ეკოსისტემის განვითარების. და ზოგადადაც ძალიან საინტერესო არის ამ ყველაფერზე დაკვირვება, ხომ, რეალურად განვითარების ეტაპზე მყოფ ეკოსისტემაში ბევრი შესაძლებლობა არის, რაც შეგვიძლია რომ განვითაროთ, დაანერგოთ და ანუ რაც უფრო ფართოდ ვიფიქროთ. Да, амеши чартулоба где упро метад гоня ро заинтересос хтис საქართველოს როგორც როცა განვითარებადი ეკოსისტემის ქონა ქვეყანას სხვა საერთაშორისო სტეიკჰოლდერებისთვისაც რომლებიც აქტიურად ინტერესდებიან, ხომ? Да, гоня ро упро метис заинтересებს საინტერესო შედეგებს მოგვიტანს ამ მიმართულებით. Ძალიან კარგია, რომ თქვენც რო დაიწყეთ აქტიურად ის Go Global-ის კომპონენტი რომ შემოიტანეთ, ამითი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება რაც არის ხელშეწყობა ქართველი ანტრეპრენერების და სტარტაპების რომ დაუკავშირდნენ გლობალურ ეკოსისტემას, ძალიან კარგი წამოწყებაა და მეც დავამატებ ჩემს პოზიციას. Мы გეთანხმები იმაში, რომ ანუ ძალიან კარგი იქნება თუ კი მოხდება ქართული კერძო სექტორის გაერთიანება, იმიტომ რომ რა ბიზნეს ანგელოზების მიმართულებით სხვადასხვა ინიციატივები არსებობს, თუმცა უფრო მეტად არის ორიენტირებული უცხოელი ბიზნეს ანგელოზების დაინტერესებაზე. Рад ჩემი გამოცდილებით ცოტა უფრო მეტ გამოწვევასთან არის დაკავშირებული, უფრო რთულია მათთვის სხვა ქვეყანაში ინვესტირება, ვიდრე ქართველი ინვესტორებისთვის ან ბიზნეს ანგელოზებისთვის. უბრალოდ საჭიროა ალბათ გარკვეული პერიოდი და ინიცირება ამ ყველაფრის, რომ უფრო აქტიურად მოხდეს მათი ჩართულობა ამ პროცესებში ქართული ბიზნეს სექტორის. Гарда амис, ану, рац ме магалитат, рац маклия, арис, ну, საქართველოს ბანკი არის ერთ-ერთი, რომელიც აქტიურად არის წარმოდგენილი ამ სააქსელერაციო პროგრამით, თუმცა კერძო სააქსელერაციო პროგრამები, რომელიც მაგალითად გერმანიაში ძალიან ბევრია და ძალიან დიდი დოზით არის წარმოდგენილი და ხელშეწყობისთვის და განვითარებისთვის თუნდაც გლობალურ ბაზარზე ძალიან კარგი საშუალება იქნებოდა აქტიურად კომპანიების ჩართვა ამ მიმართულებით. Габриел, გოგა, თქვენთან გადმოვალ მაშინ იმავე შეკითხვით, თქვენი პოზიციიდან თქვენ რას ფიქრობთ, რას დაამატებდით საჭიროებებთან მიმართებაში? თქვენ როგორც სტარტაპები რას ფიქრობთ, რა საჭიროებები, რა გამოწვევები არსებობს დღეს ჩვენს ეკოსისტემაში? Საჭიროებები ისეთი არის, ან თუ გლობალურ სტარტაპს აკეთებ და ამის ამბიცია გაქვს, ალბათ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყავდეს ისეთი გუნდი, რომელიც შეძლებს, რომ ეს მართლა გლობალურად აქციოს რა. და შესაბამისად ამ გუნდს იმდენი გამოცდილება უნდა კონდეს საიდანღაც, რომ ამას მიაღწიოს რა. დღესდღეობით ძალიან ახ მეპირადად ძალიან ცოტას ხედავ, აი რომ შევადაროთ თქვათ ცხოვრ კომპანიებს, ცხოვრ სტარტაპებს, ძალიან ცოტას ხედავ ისეთ ფაუნდერებს, სადაც ტექ ტიმიც ანუ დამფუძნებელია რა. უფრო არის ხოლმე შემთხვევები, როდესაც რაც ბიზნეს ბეკგრაუნდის ხალხი იყრება, ბოდი შეიძლება გავთიშოთ, ბიზნეს ბეკგრაუნდის ხალხი რაღაც იდეას დააგენერირებს და მერე მოდი ეს ხორ გამეკეთებინა და იწყებენ უკვე co-founder-ებს ან ტექნოლოგიური ტექნიმართულებით რა, რაც დღესდღეობით უკვე ძალიან ძვირისია მომნება და უწევთ რაღაც ძალიან მარტივად, მარტივი შეხედულებებით ფიქრობენ, რომ ამ პროდუქტს მიიღებენ და მეორე გლობალური ამბიციები ექნებათ. თუმცა ტექნოლოგიები დღეს ისე არის წინ წასული და იმდენად განვითარებულია, რომ აი მის ხალხის მოძებნა, რომელიც პროდუქტში ჩაერთვება და შენთან ერთად გაივლის ამ თერგზას, პირველი ძალიან დიდი დაბრკოლება არის რა, მე რასაც ხედავ ხა ირგვლივ სტარტაპებში. ამ შემთხვევაში ამის რაღაც გვერდით სწავლის გზები არის, რო გააკეთო მარტივი MVP, პირველადი პროდუქტი და ამით გახვიდე ბაზარზე, მაგრამ ამის ცოდნაც არ არის სამწუხაროდ და
ერემანდი ჭედებიან რომ აი რა გზით წავიდე როგორ მოიქცე ეძებენ რაღაც პროგრამისტებს და არის იმედგაცრუება რა მე ვფიქრობ რომ უნდა წამოვიდეს ბევრი ისეთი ადამიანი ტექ ბექგრაუნდით რომელსაც უნდა თავის სტარტაპის გაკეთება და მაგ შემთხვევაში უფრო დაიდება ალბათ ბევრი წარმატებული кейს რაც ხშირია მოკლედ უცხოური სტარტაპების შემთხვევაში კიდევ რას ვიტყოდი ნუ ეკოსისტემის ფარგლებში რა ვიცი პრინციპში თამთამ მიმოიხილა თავიდან ბოლომდე იმდენად ასე ვთქვათ ყველა თემა შეეხო და კარგად აღწერა მაგრამ დავამატებდი რომ აი დიდი ორგანიზაციების მიერ როგორც სტარტაპი პროდუქტი მაგ კუთხით ნდობა ჯერ კიდევ არ არსებობს და არენდობიან კუნდებს და ამ პროდუქტის გამოყენებაში ბოლომდე ცდილობენ რომ რაღაც დათმობები გააკეთებინო სტარტაპებს მათ შორის ფასში მათ შორის რა ვიცი მომსახურებაში საპორტში და ასე შემდეგ ნუ ეს ერთის მხრივ გამოწეული ალბათ ისტორიულად რომ არ ყოფილა ბევრი ასეთი სტარტაპი რომელიც კარგად აწვდიდა სერვის მსხვილ კომპანიებს და მეორე მსხვილ კომპანიებს ამით სარგებლობენ და ცდილობენ რომ ბოლომდე გაპრესონ პატარა კომპანიები. ნუ B2B-ზე მაქვს საუბარი. ამ შემთხვევაში ნუ ეს შემდგომ იწვევს იმედგაცრუებას, მე სერვისის გაუარესებას და ბევრი кейსია რომ ამის გამო თქვა დახურულა რაღაცა კომპანიის სტარტაპი. სხვა ნუ ფანდინგის კუთხით ყველა ვიცით რაც ხდება, ბევრი ამბობს რომ პრინციპი ალბათ არა, იმიტომ რომ შენ კარგად ხარ ჩახედული ამ საკითხში. შეიძლება ვიღაცამ რომელიც გვიყურებს ან ახავს ამ ვიდეოს, იმას არ კონდეს ინფორმაცია და მოდი გავუზიაროთ სტარტაპის პოზიციიდან რა შესაძლებლობები არსებობს და ფინანსების კუთხით და რა შეიძლება რომ გაუმჯობესდეს თავშთან, აი რა ისურვები, როგორც სტარტაპი ამ და ფინანსების თვალსაზრისით რომ უკეთესი სისტემა ყოფილიყო. ხო, ან პირველადი დაფინანსების თვალსაზრისით, როცა იდეა გაქვს, ალბათ ყველაზე მარტივი გზა ისევ ჯიტას 100000 ლარიანი საგრანტო პროგრამა რჩება და ერთგვარი ვალიდაცია, მე სხვა ინჯელ ინვესტორებისთვისაც და მე რა დაკვირვებას ქონია აი ეს წვრილი ინვესტიციების გაკეთება, ვისაც უნდა მაინც მაგ CS უყურებს. და მერე მიდის და რა ვთქვი. ქართველები ხო, ალბათ ქართველ ინვესტორებს გულისხმობ. ხო, ხო, ქართველ ადგილობრივ ინვესტორებს გულისხმობ. მე რაღაცული ინვესტიციების გაკეთება ვისაც უნდა და შეიძლება ადგილობრივი რაღაც თავის თემასთან ახლოს იყოს. მიდიან და ესე რაღაცული ინვესტიციებს აკეთებენ, მაგრამ როგორც წესი რო იყოს ასე ვთქვათ ლისტი რო ამასთან მივალ, ამასთან მივალ, დიდი არჩევანი არ არის. ნუ არის რამდენიმე კომპანია რომელიც ამბობს და გაჟღერებულად ძახიან რა ინჯელ ინვესტორები არიან. ну, თუმცა მოთხოვნები მათ იმ ხრიდან ფშის შემთხვევაში აღემატება იმას, რისი მოლოდინ შეიძლება სტარტაპერს კონდეს. ეგეთი кейსებიც არის და გამიდია. ანუ ესე იგი, მე როგორც ვხვდები, შენი საუბრიდან გამომდინარე, პირველ რიგში არ არსებობს რაღაცა ერთიანი სისტემა ან ბაზა, სადაც იქნება თუნდაც თავმოყრილი ეგრეთ წოდებული ბიზნეს ანგელოზები ან ადამიანები, რომლებიც ადარიანო სარისკო არის სტარტაპებში თუ ინოვაციურ ბიზნესებში განათავსოთ ახლა. იმიტომ რომ მეც მაგალითად ვიცი, რომ არიან გარკვეული სტარტაპები, რომლებიც ამბობენ, რომ ქართული ბიზნეს ანგელოზებისგან მიიღეს დაფინანსება. თუმცა ეს სია, ეს ბაზა არ არის ყოველთვის ხელმისაწვდომი. ალბათ ის ადამიანები, რომლებსაც უკვე გარკვეული კავშირები, გარკვეული გამოცდილება დაუგროვდათ, მათთვის ხელმისაწვდომია ეს ინფორმაცია, თუმცა არა ყოველთვის. ესეთი რაღაცა ერთიანი სისტემა რო არსებობდეს, ალბათ ბევრად უფრო მარტივი იქნებოდა. შეიძლება არსებობს, იმასლე გითხრა, არ მიძებნია. შეიძლება სადაც არსებობს. მე მაგალითად არ გამიგია, თუ არსებობს, თუ ვინმე მიცის ამის შესახებ, მოხარული ვიქნებით თუ გაგვიზიარებთ. ჩვენ თუ ვწდებით და არსებობს ესეთი ბაზა, პირიქით გაგვეხარდება მეც და გაბრიელსაც დარწმუნებული ვარ.
მეორე კიდევ ფიქრობ, რომ აი რაც აღნიშნე შენ პრობლემა ბიზნეს ანგელოზებთან მიმართებაში, რომ მათი მოთხოვნები აღემატება ხოლმე იმას, რაც შეიძლება რომ ვთქვათ რეალური იყოს ან მისაღები იყოს სტარტაპისთვის, ფიქრობ, რომ ეს ალბათ არის დაკავშირებული ბიზნეს ანგელოზების განათლების აი ესე ვთქვათ მიმართულებასთან, რასაც ანუ სპეციფიური პროგრამები სჭირდება, ასევე რომ მათაც მიიღონ გარკვეული ინფორმაცია თუ როგორ უნდა იურთიერთონ საქმიანი ურთიერთობა ეფექტურად და წარმატებულად როგორ უნდა დაამყარო სტარტაპებთან და ამისთვის არსებობს სპეციალური თუნდაც სააქსელერაციო პროგრამები ბიზნეს ანგელოზებისთვის, კერძოდ ღონისძიებები და ასე შემდეგ. ანუ ამაზე ძალიან სერიოზულად მუშაობენ უცხოური ორგანიზაციები, თუმცა ნუ საქართველოში ამ ხრივ კიდევ ბევრი სამუშაო იქნება ჩასატარებელი. თუმცა ნუ დღევანდელი ჩვენი შეხვედრაც სწორედ და გვინდა რომ გავაგრძელოთ ესეთი შეხვედრები, სწორედ ამას ემსახურება, რომ გავიგოთ, რაც შეიძლება მეტი ჩვენი საჭიროებების და ჩვენი შესაძლებლობების შესახებ და ამის მიხედვით შემდეგ უფრო მარტივი გახდეს შემდგომი ნაბიჯების გადადგმა ეკოსისტემის განსავითარებლად. გოგა, თქვენ რა სიტყოდით? თქვენ იმყოფებით ახლა ამ პროექტის ფარგლებში, რაზეც ისაუბრეთ, იმყოფებით ადრეული განვითარების ეტაპზე. თქვენ რა სიტყოდით აი ამ პოზიციიდან საჭიროებების შესახებ, რასაც ხედავთ ინოვაციური ბიზნესებისთვის სტარტაპ ეკოსისტემაში? თქვენი ხმა არ გვესმის. არტალი გითხრათ, ფინანსები დიდი დაგვიძებნია, იმდენად რამდენადაც ჩვენობთ ჩვენები თავის ანგელოზები და ვაფინანსებთ ამ პროექტს, მაგრამ ერთ-ერთი მაკროციკლი მაინც ატომი გამოდგა, რომელიც ჩვენი ყველა იდეა სხვა მიმართულებით წაიყვანა და უფრო სოფლის მეურნეობის მიმართულებით წავიდა და თავიდან ფინტექზე ვიყავით ორიენტირებული, მაგრამ იმდენად ავტორიტეტული ორგანიზაციები ატარებენ ამ ორგანიზაციებს, მეტყვით გადავეცხოთ ისე და საბოლოო ჯამში გაგვიხარდა კიდევაც, იმიტომ რომ კარგად მოერკვა ეს ყველაფერი ამ მიმართულებას. რაც შეეხება პრობლემებს და გამოწვევებს, არ ამგონია რომ სტარტაპერისთვის რამე პრობლემა და უშუალოდ შემაჩერებელი ბარიერი იყოს მამისთვის. მე ახლა სინაკიდან გერწები და ძალიან უთარია სინაკში შენდება ტექნოპარკი და ტექნოპარკ ძალიან კარგი ტენდენცია, ძალიან კარგი იქნება რომ ყველა რაიონში აკეთდეს, იმიტომ რომ ყველაზე მაინც ტექნოლოგიური განვითარებისთვის განათლება არის უპირველესი და ამ განათლების მიმართულებით უფრო მეტი მუშაობა თუ იქნება და ამ მიმართულებით მის ჩვენი ხელისუფლებაც ძალიან კარგია და მივესალმებია. თუ ალბათ გსმენიათ იმის შესახებ, რომ სტარტაპების ძალიან მცირე პროცენტი არის საბოლოო ჯამში წარმატებული, ნუ ეს პროცენტი სხვადასხვა არის ხოლმე სხვადასხვა ქვეყნის შემთხვევაში, ანუ სტატისტიკა ესე ვთქვათ ერთიანი არ არის ყველა ქვეყნისთვის, თუმცა ნუ რაღაც 2-დან 10%-ამდე მერყეობს დაახლოებით ქვეყნების მიხედვით. როგორ ფიქრობთ, ანუ რა განაპირობებს იმას, რომ ესეთი მცირე რაოდენობა ხდება სტარტაპების წარმატებული და დანარჩენი უბრალოდ ანებებს თავს? ანუ საერთოდ ხრება ხო, ძალიან ბევრი ინიციატივა შეიძლება რომ არსებობდეს, მაგრამ 80-ი და 85-ი და 90%-ი ხრება. და მხოლოდ რაღაცა ძალიან მცირე ნაწილი რჩება, რომელიც არის საბოლოო ჯამში წარმატებული, რომელიც აგრძელებს საქმიანობას, რომელიც შემდეგ გარდაიქმნება სტარტაპად, შეიძლება შემდეგ გააკეთოს ეგზიტი, შეიძლება შემდეგ გახდეს უკვე თვითონაც ანგელოზი და ინვესტორი და ასე შემდეგ და ასე ცირკულირებს ეს პროცესი. თქვენ რას ფიქრობთ, რა არის ამისი მიზეზი? ამის მიზეზი პირველში მე მაინც გონიამ, რომ ჩვენი ახალგაზრდა რესპუბლიკა არის 90-იანებიდან ფაქტიურად პირველი 10 წელი საერთოდ დაკარგული არის ამ განათლების მიმართულებით. მე თვითონ სამუშაო კულტურა, განათლების კულტურა, ეს ყველაფერი ყველას უნდა დაუშვათ რაღაცის გაკეთება. სტარტაპს ისე ვერ გააკეთებ თუ ამ სფეროში ძალიან სერიოზული გამოცდილება არ აქვს
ძალიან სკრუპულოზულად თუ არ გაქვს დათვლილი ყველა ნიუანსი, ყველა შედეგი კანონმდებლობის მიმართ, როგორი რეგულაციები არის, მას კანონმდებლობა კიდე ყოველ წუთას იცვლება, ეს ერთეიდან გამომდინარე 2020 წლამდე ყოველდღიურად რეჟიმში ახალი რეგულაციები შემოდის, რაც ბიზნესისგან ძალიან შორს არის, რა კი შემოდის რეგულაციები, მაგრამ ცნობადობის კუთხით ბიზნესში ხო აი 90%-მა დაზრუნულება არ არის ეს რეგულა შეიძლება სისხლის სამართლის დანაშაულს შადის და არ იცის რა. ამიტომ მაქსიმალურად ცნობადობა არის ასამაღლებული და ამაღლებულ ცნობადობაში უკვე დაბადებული სტარტაპები უფრო მოქნილები იქნებიან და უფრო მდგრადები იქნებიან იმ გამოწვევების წინაშე, რაც შეიძლება მათ შეხვდეთ რა ამბლებზე. Габриэл, в твоём случае, ра არის შემდეგი ნაბიჯები, ანუ ახსენეთ წეღან, რომ გლობალურ ბაზარზე იქნება, გლობალურ ბაზარზე განვითარება იქნება ალბათ შემდეგი ერთ-ერთი ნაბიჯი. რა გეგმები გაქვთ ამომავლოთ, ანუ აპირებთ რომ დაუშვათ გარკვეული ეს უკვე ახსენეთ რომ არის მეხუთე სტარტაპი თქვენთვის. აპირებთ თუ არა ისევ სერიული ანტრეპრენერის როლში სხვადასხვა პროექტების კეთებას თუ შემდეგ რაღაცა სხვა გეგმებიც გაქვთ ამომავლოთ? ამ ეტაპზე ვართ აქტიურად ამ კონკრეტულ კვალიფიკაზე და ამის განვითარებით ვართ დაკავებული და ეს არის ჩვენი თავარი საზრუნავი და რაც შეეხება სულ სამომავლო რაღაც გრძელვადაში, მე მაქვს თვითონ ინტერესი იმის, რომ თუ რაღაც ეტაპზე მივედი ისე, რომ მე თვითონ მინდა გავხდე, ასე ვთქვათ, ინვესტორი, რომელიც სტარტაპებში განახორციელებს შემდგომ რა. ეს არის ჩემი, ასე ვთქვათ, ძალიან ესეთი გრძელვადიანი მიზანი, რომელსაც სამომავლოდ განვიხილავ. თუმცა ჯერ გვაქვს გეგმა და ეს ზრდა გულისხმობს პოსტსაბჭოთა ქვეყნებში შესვლას, მაგალითად უზბეკეთში, სომხეთში და ასე შემდეგ და მანდ განვითაროთ ეტაპობრივად ჩვენი პროდუქტი და შევიტანოთ ამ ბაზრებზე. აჰა, გასაგები. ანუ სერიოზული ამბიცია დაგჭირდებათ ალბათ შესაბამისი მხარდაჭერა ესეთი კამპანიების, თუნდაც მაგათი როგორც Sparks აქვს და ეხმარება Go Global-ის ესე ვთქვათ გლობალურ ბაზრებზე კავშირების დამყარებაში. წარმატებებს გისურვებ, იქნებ მოგვიანებით ეხლა ხანს სატელევიზიო გადაცემა დაანონსეს, რომ უკვე უნდა დაიწყოს Shark Tank-ი სატელევიზიო შოუ სტარტაპებისთვის, იქნებ სამომავლოდ რამოდენიმე წლის შემდეგ ერთ-ერთ ვიგენათაც გიხილოთ, რომელიც დააფინანსებს სტარტაპებს. მოდიცანებ დავასრულებ ერთ შეკითხვასაც დაგისვამთ. თქვენი გამოცდილებიდან რეკომენდაცია და რჩევა რომ ისეთ დამწყებ ანტრეპრენერებს, რომლებიც ჯერ არ არიან იმ ეტაპზე, რომელზეც თქვენ ხართ და რომლებიც თუნდაც გარკვეული იდეაზე მუშაობენ და სურთ რომ გახდნენ ანტრეპრენერები და განავითარონ თავის საქმიანობა, რა რჩევას მისცემთ თქვენ გამოცდილებით? ბევრი რჩევა ეს დამწყებ ანტრეპრენერებს, თუმცა აი ეს ზოგადად რო თქვათ, არის ის რომ მეტი ცნობის მოყარეობა არის ალბათ საჭირო, როდესაც რაღაც სფეროში შედიხარ, ძალიან ღრმად უნდა შეისწავლო და იქიდან გამოხვიდე და იქიდან იპოვო პრობლემა რა. და არა ისე რომ რაღაცა აი ისეთი აღარ არის მოკლედ რო ვთქვათ ისეთი იდეები წარმატებული და პოპულარული, რომელიც აი მაგალითად Airbnb-ის მსგავსი ტიპის ბიზნესების გაკეთება დღესდღეობით პრაქტიკულად უკვე შეუძლებელია, იგივე ეს delivery და ასე შემდეგ, რომელიც აი თქვათ რაღაც დიდ პრობლემას აგვარებს. მე ურჩევდი დამწყებ ანტრეპრენერებს რომ იპოვონ უფრო სეგმენტური პრობლემები, რომლის ამოხსნასაც დაიწყებენ. და ამ სეგმენტური პრობლემების აღმოჩენაში შენ თუ ხარ ძლიერი, მაგ შემთხვევაში ბევრ უკვე დიდ კომპანიას დააინტერესებ შენი ტექნოლოგიით. რა და სტარტაპი ეს, რაზე ჩვენ საუბრობთ, არის ყოველთვის ტექნოლოგია და ტექნოლოგია უნდა კონდეს კარგი და კარგად ემსახურებები. ან რაღაც market innovation-ს აკეთებდე, რა უნდა აირჩიოს გზები. Урчевди ასევე რო არსებობს ბევრი ონლაინ კურსი, მათ შორის Y Combinator-ს აქვს Startup School-ი, სადაც დაფარულია ყველა ეს საწყისი საკითხები, რომელიც შეიძლება გამოვადგ
სქეს ყველას და აი მის გავს მოკლედ ურჩევდი აი ეს general რო თქვა მეტ ცნობის მოყარეობას რა. მე მგონია რომ იდეები მართლაც აი თამთამაც ახსენა რომ ძალიან ბევრი კარგი იდეა არსებობს. უბრალოდ მე ვფიქრობ პირადად რომ პრობლემა არის აი ამ იდეების მდგრადობაში და განვითარებაში, გაგრძელებაში, мотиваციაში და ეს რა თქმა უნდა ფინანსებთანაც არის დაკავშირებული, იმიტომ რომ შეიძლება რაღაცას უნდოდეს ამის გაგრძელება, მაგრამ ელემენტარულად რესურსი არ ქონდა, არ ყოფნიდეს, იმიტომ რომ დროითი ჩართულობაც ჭირდება და ძალიან დიდი ენერგია ამ ყველაფრის შემდეგ ეტაპზე გადაყვანას და განვითარებას. ამიტომ ძალიან ხშირად იკარგება ის იდეები, რომელიც საწყის ეტაპზე იქმნება. ასევე როგორც მივხვდი, გაბრიელ შენ აქცენტი გააკეთე იმაზე, რომ ის იუნიკორნები და დიდი კომპანიები, რომლებიც არსებობენ, მათთან შეჭიდება რომ არ მოხდეს, ხო, სწორად მივხვდი? და სხვა პრობლემ, ცირე პრობლემების აღმოჩენის მიმართ. ხო, ანუ იდეები არის რაღაცა ისეთი რა, ძალიან მასშტაბური იდეებს იტყვის ადამიანი და აუ ხო მაგარი იდეა, მაგრამ მასშტაბური იდეის განხორციელება და სადაც შეჭიდება გიგანტებთან არარეალისტურია. ხო, არარეალისტურია, ამიტომ ჯობია რომ ეს მასშტაბური იდეა დაშალო რაღაც შენ თვითონ წარმოიდგინო რისგან კეთდება, რისგან შედგება, რა ეტაპებია საჭირო და შეიძლება იქ უფრო საინტერესო რაღაცა იპოვო მომენტი, რომელსაც გააუმჯობესებ და ამით იქნები უფრო მაგარი რა, იმიტომ რომ ეგეთი რაღაცების გაკეთებას ჭირდება სუ სხვა გუნდი, სუ სხვა რა ვიცი, გარემოში ყოფნა და მოკლედ ბევრი პრობლემაა მსგავსი გიგანტური იდეების განხორციელების დროს რა. ამიტომ ჯობია რაღაც წვრილი პატარ-პატარა პრობლემები მოგვარდეს რა. მე ბოდიშს ვიხდი რაღაც მეორე ქოლზე უნდა გადავიდე. თუ კი ბატონო, კი, ჩვენც ვასრულებთ უკვე. დიდი მადლობა მონაწილეობისთვის. ძალიან დიდი მადლობა და წარმატებებს უსურვებ ყველა სტარტაპერს და თქვენც ამ ინიციატივისთვის. მადლობა. დროებით. ყველაზე უნდა გადავიდე. კარგით, კარგით. გოგა, თქვენ რას დაამატებდით თქვენი მხრიდან? ჩემი მხრიდან დავამატებდი იმას, რომ არავის არ უნდა ეგონოს, რომ დაუშვათ პორტალს, დაუშვებს და იმ მხრიდან და დაუშვათ შემოსავლის წერას დაეწებს და იმის იმედად არ უნდა იყოს და დაუშვათ ცესხი არ უნდა აიღოს იმის იმედად, რომ რაღაც პირველი ვეთიდან ამას გაისტუმრებს რა. ყოველთვის ისე უნდა დაიგეგმოს ეს ყველაფერი, რომ ახლა ჩვენ შემთხვევაში დაახლოებით ერთი წელი მაინც დაჭირდება ამ სერვისების ერთმანეთთან შეკავშირებას, იურიდიულად გაფორმდეს კონტრაქტები და ასე შემდეგ რა. ამისთვის მზად უნდა იყო და ფინანსურადაც გუნდის ხვევას და მაქსიმალურად ისეთი სტაბილური გუნდი უნდა შეარჩიოს ალბათ სტარტაპერმა, რომელიც თუნდაც ენთუზიაზმის ხარჯზე იქნება ფინანსური ყველანაირად ისე უნდა იყოს გუნდი შეკული, რომ არც ინფორმაცია არ უნდა გავიდეს, ანუ ბევრი გამოწვევა აქვს სტარტაპს, რომელიც შეიძლება გამოუსწელ შემთხვევაში დაემართოს და ეს ამის პრობლემა ჩვენ არ აღვიქვს, ჩვენ 1000 ღონისძიებას ვატარებთ ამის პრობლემას, სხვა კომპანიების HR-ები და სინჩართულები არიან და ვაკუთხეთ უძევით, ჩვენ როგორც ახლა მე მართალი გითხრათ სტარტაპი ახლა მოდაში შემოვიდა და ამიტომ დაუძახეთ დაუძახეთ სტარტაპი, თუმრომ ნუ კომპანიამ ახალი საქმეები დაიწყო, ახალი ბრენდები შექმნით და ამ ბრენდების გამითარებით ჩვენ შემოსავალს ნასარ არ ვთვით, ან შეიძლება საერთაშორისო მასშტაბზე გავიდეს, შეიძლება საქართველოში დაინერგოს, ან საქართველოშიც არ გამართლოს ყველა სცენარისთვის მზად უნდა იყოს მოკლედ თავის. თქვენ რაც ახსენეთ გუნდთან მიმართებაში, ვფიქრობ, რომ ეს იდეალური გუნდის დამახასიათებელი ფაქტორები იქნებოდა, თუმცა ნუ სამწუხაროდ ყოველ ესეთი მარტივი არ არის იდეალური გუნდის მოძიება შენი პროექტისთვის. თუმცა დიდი მადლობა თქვენი მოსაზრების გაზიარებისთვის. თამთამ საუბრობთ, ვასრულებთ ამ შეხვედრას რეკომენდაციებით და შენი მხრიდან რას გაგვიზიარებს? სტარტაპებს. მე პრინციპში აი გაბრიელის ნარატივს გავაგრძელებდი, იმიტომ რომ
ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი შეეხო და მგონია რომ აი ზუსტად ესე ნიშის მოძებნა არის ის რაც დღეს უფრო მეტად წარმატებული სტარტაპის და ბიზნეს მოდელის მოძიების და რეალურად მერე განვითარების შესაძლებლობას მისცემს დამფუძნებლებს. და ძალიან მინდა რომ ესეთი პიტერ თილის ნულიდან ერთამდე ესეთი წიგნი არის, რომელსაც სხვა ესეთი სტარტაპული ბიზნეს ლიტერატურიდან განსხვავებით პიტერ თილი ძალიან კარგად ამბობს, რომ ძალიან მნიშვნელოვანი არისო, როდესაც დამფუძნებლები იმ კონკრეტული ნიშის მონოპოლიზებას ვისკენ ისწრაფვიან, რომელსაც შეარჩევენ. და აი ეს მინდოდა მეთქვა და აი გაბრიელმაც პრინციპში ზუსტად იგივე დაახლოებით იგივე რაღაც თქვა. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ვეცადოთ ვიპოვოთ ის ნიშა, სადაც ვიქნებით საუკეთესოები და შევძლებთ, რომ ვიყოთ უკონკურენტო იმ კონკრეტულ ნიშაში. რა თქმა უნდა, ეს არ უნდა იყოს იმდენად მცირე, როგორც ხუთი მომხმარებელი ყავდეს, თუმცა მნიშვნელოვანი არის, რომ ნიშა შევაფასოთ იმით, თუ რა საჭიროებები შეიძლება იყოს ამ ბაზარზე კონკრეტული ინდუსტრიის კონკრეტულ რაღაც საკითხში. და ამას მივაბავდა გავაგრძელე პრინციპში, რომ სხვადასხვა კვლევები, რომლებიც საერთაშორისო, აი თქო ევროპის ბაზარზე ან ამერიკის ბაზარზე ტარდება და თქო ანტრეპრენერებს ან დამფუძნებლებს იკვლევენ. იქ ძალიან ესეთი სტატისტიკურად ადამიანები, რომლებიც სტარტაპებს აფუძნებენ, არიან 35 წელს ზემოთ საშუალოდ, რომლებსაც მინიმუმ ერთი ან ორ კომპანიაში მაინც უმუშავიათ და რაღაცა ინდუსტრიაში, რომელშიც მერე იწყებენ ხოლმე სტარტაპის კეთებას, რაც გამოცდილება აქვთ. და ესენი უფრო სტატისტიკურად მეტად წარმატებულ სტარტაპებს ქმნიან და ზუსტად მარტივად პოულობენ იმ ნიშას, სადაც რომელიც საჭიროა იყოს ამოვსებული ამ კონკრეტულ ინდუსტრიაში. ამიტომ რაც შეიძლება მეტი გამოცდილების მიღება, ინფორმაციის მიღება სხვადასხვა საკითხებზე და იმ ინდუსტრიაზე, რომელიც გვაინტერესებს, და ძალიან მნიშვნელოვანი არის ასევე ის, რომ როცა იდეა მოგვივა, აუცილებლად კონკურენტები ვიგულიოთ. ხო, ამ ძალიან ხშირად შეხვდრიან ადამიანები, რომლებიც აი ფეილი ახსენენ. თქო, შენ მანამდე და თქვი, რომ ძალიან ბევრი სტარტაპი ხელდებაო და ერთ-ერთი ამის მიზეზი არის, რომ ძალიან ხშირად უგულებელ ყოფენ ხოლმე ბაზრის ანალიზს და რატომღაც გონიათ, რომ აი ვაუ, რა მაგარი რაღაც მოიფიქრე, კონკურენტი არ მყავს. არა, და ძალიან მარტივი არის, რომ დაგუგლოთ ხოლმე რაღაცები ბევრნაირი keyword-ებით, აი ყველაზე ესეთი ელემენტარული მინიმუმ რჩევა, რომლებიც აი first step entrepreneurებს შეიძლება სჭირდებოდეთ, არის რომ ძალიან ბევრი ინფორმაცია მოიძიეთ იმ კონკრეტულ ბაზარზე და ინდუსტრიაზე, სადაც გადაწყვეტ მუშაობას და პროდუქტის შექმნას და იმ მომხმარებელზე, რომელსაც პროდუქტს შექმნით. და შესაბამისად არჩევთ ისეთ, სადაც ბევრი კონკურენტი არ გვეყოლება და ვეცდებით, რომ აი ეს კონკრეტული ინდუსტრიის ნიშა იყოს მონოპოლიზებული. ასეთ შემთხვევაში ალბათ უფრო მეტი мотиваცია გვექნება, რომ რაღაცა ახალი ვაკეთოთ კონკრეტულ ინდუსტრიაში და ვიყოთ პირველები, რომლებიც ვთქვათ პროდუქტს შესთავაზებენ მომხმარებელს. ეს არის მოკლედ. მადლობა, ძალიან დიდი მადლობა. ძალიან საინტერესო იყო და ღირებული რჩევები. იმედი მაქვს, რომ საინტერესო იყო თქვენთვის და გარკვეულ ინფორმაციას მოგცემ შემდგომი ნაბიჯების დასაგეგმად. ხვალინდელ ღონისძიების შესახებ მოგახსენებთ ასევე, რომ ხვალე ისევ ეკოსისტემაზე გავაგრძელებთ საუბარს, თუმცა ამჯერად უკვე საქართველოს გარდა ვისაუბრებთ საბერძნეთის სტარტაპ ეკოსისტემაზე, გვეყოლება საბერძნეთიდან ეკოსისტემის წარმომადგენელი და მოგვიანებით გაგიზიარებთ ინფორმაციას უკვე ამ ღონისძიების შესახებ. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ და დაგემშვიდობებით მაშინ დროებით. პარმენტებული. ახლა მისაღები.